ქონი რო გადნება. ქონი რო გადნება, დაპატარავდება და ყაფაში კარგად ჩაეტევა. ანუ შეწვის დროს რო გახდით, ხო, კარგად რო გათეთრდება. მერე გადაატრიალეთ, აცადეთ და დრო და დრო ატრიალებთ ხოლმე. სახურავი არ ახადოთ. უკვე რო პატარაზე გასინჯავთ, რომ შიგნიდან უკვე კარგად არის ჩახარშული და ძვლამდე არის ჩასული ეს, თუმცა ნეკნიც არის ამაში. და მერე უკვე შეგიძლიათ სახურავი ახადოთ, ეს ყველაფერი მოიბრაწოთ. თუ სახურავი ეფარება, ეგ არ დაიბრაწება. აი, აბა მოდი დავაცადოთ. მაშ ასე მეგობრებო. ეს უკვე კარგად გემრიელად უკან შეძია. არა, ამას ისეთი რაღაცა ჭირს, რომ არა ვარ. ჩვენ ძაღლს ვერ ჭამთ, არა. არა. ფეჩი, ფეჩი როგორ ღუმელი, იქ უფრო ცხელია ვიდრე აქეთ რა. ამიტომ ცოტა ჭირს. აი ეს. ხმა ჩაუგდე. აი ესე მდგომარეობაში რომ მივა, მერე უკვე შავი პირპილი უნდა მოვაყაროთ რა. პირპილი დააყარეთ დაუნდობლად. ესე. ამას აურევ. ეს რო იცოდეთ, ეს მწვადი არ არის, ამიტომ ზოგ-ზოგ ერთმა მავანმა შეიძლება თქვას, რომ ეგრე არ უნდა ყოფილიყო, მაგრამ აი ესე უნდა ყოფილიყო ზუსტად. არა ხო, სულ მწყერი გაუშვა და საკუთარ ქონში იწვება. ამი და ჩემი ქმარი მეთქი, ზუსტად ესე აკეთებდა და აი ეს ტაფა ნახეთ რა, აქ წვეტები აქვს, რომ თუ რამე დააგროვდა, ეგრევე წვეთებიდან შუაში წვეთავს რა. საბურთალოზე არ ეგეთი.